ხარჯები, რომელთა გამოც მიხეილ სააკაშვილს ბრალი დაუმძიმდა სამართლის შეფასებები მთავრობის ადმინისტრაციაში გაკეთდა. მინისტრები ვარაუდობენ, რომ პროკურატურას ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ საკმარისი მტკიცებულებები გააჩნია. სოზარ სუბარის თქმით, მსგავსი ხარჯების გამო რეაგირება აუცილებელია და დემოკრატიულ ქვეყნებში მოქმედი პირველი პირის იმპიჩმენტის საფუძველიც კი გახდებოდა. ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში გუშინ წარდგენილ ჩამოთვლილ ბრალდებათაგან აი ნებისმიერი, თუნდაც აი ორი რო ავიღოთ, ვთქვათ სახელმწიფოს ხარჯებით საკუთარი მასაჟისტის გადმოყვანა, თან ისე რომ საზღვარზე არ დააფიქსირეს, ან ქალაქის მერისთვის გახდომის პროცედურების ფულის გადახდა, იქნებოდა საკმარისი მისი იმპიჩმენტისთვის, გადაყენებისთვის და სამართლებრივი პროცედურების დაყენებისთვის მის წინააღმდეგ. ყოფილი პრეზიდენტების ბრალში მიცემა ეს იშვიათი და მნიშვნელოვანი ამბავია და გუტესი სოფლიოში არსებს ფაქტები, 5-6 ფაქტის ჩამოთვლას კი შეიძლება ერთბაშად, მაგრამ ვრაგი პროკურატურა ამაზე მიდის, ესე იგი მას გააჩნია უტყუარი ინფორმაცია, მას უტყუარი მტკიცებულებები. იხარჯებოდა მილიონობით ლარი პირად ქართობაზე, თქმა უნდა პირად კეთილდღეობაზე. ეს არის სამართლინო